აღიძინებს ის პოლისები, რომლებიც დაარიგა ხელისუფლებამ. ზეწოლა ამომრჩევლებს და წართმეული არჩევანი ამ თემაზე საუბრი დაიწყო შეხვედრა ამომრჩევლებთან ქრისტიან-დემოკრატების გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატმა. ინგა გრიგოლიას განცხადებით ხალხს პირადობის ნომრებს ართმევენ და არჩევნებში მონაწილეობის უფლებას არ აძლევენ. ქრისტიან-დემოკრატების ლიდერი ფიქრობს, რომ ხალხმა შიში უნდა დაძლიოს და საარჩევნო კამპანიაში შემოხაზოს ნომერი, რომლის გამარჯვებაც სურს. ეს განცხადებები ინგა გრიგოლია მუხაინის მეოთხე ამ მიკრორაიონის მოსახლეობასთან შეხვედრაზე გააკეთა და მათ საარჩევნო პროგრამა გააცნო. მაჟორიტარად არჩევის შემთხვევაში მოსახლეობას გრიგოლია კომუნალური გადასახადების შემცირებას დაპირდა. სრულიად დასაბუთებული ინფორმაცია მაქვს იმის შესახებ, რომ ადამიანებს მე გლდანზე ვლაპარაკობ კონკრეტულად ეუბნებიან, ვინც არიან დასაქმებული, ართმევენ პირადობის ნომრებს, ართმევენ პასპორტებს და პირობას ადებინებენ, რომ ისინი არ უნდა მივიდნენ არჩევნებში. როგორც აღმოჩნდა, ეს არის ხელისუფლებისთვის არჩევნების გაყალბების ერთ-ერთი ახალი მექანიზმი, ახალი ბერკეტი, რომელიც იპოვეს მათ. ვაფრთხილებ ხელისუფლებას. ყველა შემთხვევა, რომელიც ჩემთვის გახდება ცნობილი, იქნება გაპროტესტებული და ძალიან მწვავედ ვაპირებ, რომ დავიცვათ ჩვენი ხმები.